Movedi. Shemodi, shemodi, Nini. Qavas arktavazop. Rusom tkva saxiskan safuchebs. Ara, iqos gocha ar minda. Madloba. Ho. Mashin pirdapir sakmeze gadavo. Qolas mogexenebat, ra sashineli tragedia datrialda chvens ojakhshi. Im avat saxsenebeli kabis gam. Moklet tavze mengrev es simtsrit uplit da gaqinuli katmis barklebit mashenebi. Ojakhi. Asia gocha, katsis gulisken mimavali gza kuzze gadis da khalis tansatsmelze. O, magas uqe miuxti ori dghe. Mara katsu ragatsa shemuliti gzebit kho arsebobs ara? Ხო და ახლა მაგ შემოვლითი გზის პოვნაში უნდა დამეხმარო. რუსოსთვის რამე სიურპრიზი მომამფიქრებინა. აუ, რა მაგარია. რაფასში ფიქრობ შენ მითხარი საჩუქარს? რა ვიცი, რაფაელო რა ღირს. გავედიმე. მოიცა, მოიცა, მოიცა. ისა, ჩვენთან დაბლა მაღაზიაში მარინასთან იყიდება ისა გულის ფორმის სანთლები. ისა 3.80 ლირს. ამ სიძვირია, კაცო. ხო და ისა ეგრო ისა ვქნათ დაუნთო ეზოში 4. და შე რო გადმოახედო? არა, რატო გეუბნები, იცი? ამას წინათ ჩვენი მეზობელი ალას შვილიშვილს დაუნთო ვიღაცამ 1. და ისა რუსოვით გამთელი საღამო აივანზე და ტიროდა, ჰა. არ მოეწონება გოჩა. ეიც. თუ არ ვიცი რას დამიძახე. არა ვიცი. ხო და თუ არ იცი გააძვირე ახლა სიურპრიზი. 200 ლარში ჩამტიე. ეგრე რა გოჩა, აქვე ჩვენთან გაიხსნა ფიშსპა. რა გაიხსნა? Fish spa. მოკლედ სალონია, როგორც ჩვეულებრივი სალონი კი არ არის, შედი ხარ. ცოტა სიბნელია, წყნარი მუსიკა ჟღერს. მერე ფეხებს ჩაყობა აუში, სადაც ბევრი თევზები არიან, ის თევზები მერე შემოგიხმევიან ფეხებზე და მასაჟს გიკეთებენ და ისეთი სასიამოვნო და სასარგებლო ყოფილა და რუსოს დარწმუნებული ვარ, ძალიან გავხარდება მაგის აბონიმენტს თუ უყიდი. ჰმ. მოიცა. ეხა შენ რა გინდა მითხრა რომ არსებობს ხალხი რომელიც ფულს იმაში ეხნის რომ ფეხზე თევზები მოედო? რა თქმა უნდა გოჩა, ყველა ხალხს გავხარდება. მოიცა და ამ ადამიანების რიცხვში ჩემი ცოლი შედის? ხო გოჩა, ხო. მოიცა, აი თქვენ რო ეძახეთ ხოლმე ქალური ბედნიერებაო, ეყოფილა ფეხზე რომ თევზები გედებია? ო გოჩა, შენ მაგას ვერ გაიგებ და მენდე და უყიდე რა. რა ღირს? ერთვიანი აბონიმენტი 200 ლარი. 200 ლარი. არაფერი არ არის. ასლაპ არა. 200 ლარი. მაგას გირჩევნიათ? მე წავალ 1 კილო შამაიას დავიჭერ, გაუშვათ ტაშში და მე აჭყაპურეთ შენ და რუსო ფეხები. აი არ ვიცი რა გოჩა რა. მე მეგონა რომ მართლა გული დგინდოდა რუსოსთან შერიგება. მოიცა, მოიცა. მოიცა, აი დაუშვათ და ჩავდეთ ტოპში 200 ლარი და გავისროლეთ. სადა მიუგდა ჩემი ცოლი თევზებს საჭიჭკნა. ისმაინც მითხარი მე იმ თევზებს რას უშვებიან? ნუ რა უნდა უქნან? რა ვიცი, არ გიწოვენ და არ გატანენ? ხო, კაი, წავალ, ნახავ ისა. არკე საწავიღებ, იქნება ჩამაგდები. ეას უწუნებენ ამ რაფაელოს კაცს. შე დო
დოხლაპ. Amas როგორ მიგედა? Შენი დოხლაპი აქ მარი ხო არ გონივა. Უთხრა ჩიჩეკმა იმ ქალს და აი ამაზე სერიალი დაანთავდა. ყველაზე არა ვარ ესე მანიკაზე. საინტერესო ყოფილა. Ცოტა პარადადიკი დედიკო. ასე ჭიმობს. Თეთრეულის გაჭიმა. Ევროპაში საერთოდ აღარ ჭიმავენ თურმე თეთრეულს. Ხო და იმიტომ არის მაგათი საქმე კარგა დედიკო. Ცოტა პარადმეთქი დედა. Ხო არ დაიღალე ნინი. Სიმართლე მითხარ დაიღალე? გონი კი. Კარგი, მაშინ დედიკო, მოდი ცირა ყავა გააკეთე უცებ დავლიოთ. Არა. Საერთოდ არ დავღლილა. Კარგი. Მაშინ წერი გადაწმინდე და გაიმეორე რა ვისწავლეთ. Панჯარაში რომ ზისხივი შემოვა, ჰაერში მტვერი არ უნდა დაფრინავო. დედიკო, მალაჩინა. Მაგრამ აი ამ панჯარაში ზისხივი როგორ შემოვა? მე панჯრებიც გაწმინდე 1000 თვალი გვიყურებს გარედან. რა შეფიქრობენ დედიკო? კარგით. მაშინ მარტო გარედან გავწმენთ. Კარგი დედიკო, შენ როგორ გინდა? ჯერ მარტო გარედან გაწმინდე, მერე მარტო შიგნით. სარკევ, სარკევ, მითხარი ვინ არის? არიან დედიკო, ბევრი არის. მაგრამ მე ნიკას არჩევან სიმპათიას. დედიკო, ეს ლოდი ვიპოვე თქვენი ლოგინის ქვეშ და ხო მშვიდობაა? ეს არის ჩვენი რომანის საძირკველი. მე და ნიკა რომ წავედით პირველად ზღვაზე, მაშინ ნიკა მიპოვა ეს ქვა და ამოკაწრა ჩვენი სახელები. ნახეთ, ნიკა პლუს ნინი. Какой романтичный. Машин цавал და უკან შევაგდებ აი ამ ქვას. შეაგდეთ, შეაგდეთ. კი იყო შეგდებული და ინგლისურად როგორ არის მასტიკის მოსმო? თუ ნორმალური ხალხი არც უსვამს ახლა მასტიკას მე მგონი. არც აქვს მე მგონი ინგლისური შესატყვისი. Feeling angry. Very angry. Раз подпутав, деточка. А фери се чемтис. Какая лаки на цаусват ар შეიძლება тко. Ай, ара, дедико. Я так махом унда исунткос, ара. Да мне унда гавигудо. Сумия. Ра карги сумия. Да ра карги сумия. Дедико. Моди შენ აი ზოლი მიამთავრე და მე კიდე ლეიბებს გავამზიურებ. ხო გვანც. Ара, фантастиур дрос мирека. Ай, ехла морчи. Мухлебис массаж და ხელებზე გადავდივა. კი, ზივარ. რა? Ты საიდან მოიტანე რომ ფეხძი მეთხა? მითხარი სიმპტომები გვანცა. О, кай, ра, ეხა ეგ ხომ მეც მჭირს და იმას ხო არ ნიშნავს რომ ორსულად ვარ. Ну, რა მჭირს და თავბრუმე ხოლმე ხოლმე. Гулис ревис შეგრძნება მაქვს ხშირად ძალიან სისუსტეს გრძნობ. სუნებზე მაქვს გართულება ეხლა განსაკუთრებით. ხო, ტესტი რა გვანცა. ორი წითელი ხაზი და შენი ცხოვრება მთლიანად იცვლება. შენი კი არა, შენ შეიცვალა, შენ გენაცვალა. ის მალადი. აი გაიც, აი, კაცო. ბიჭო, ჩვენს კორპუსში გადმოვიდა ახალი გოგო რა და ისეთი გოგო არის, რომ ცოლები თავის ქმრებს ჯაჭვებით აბავენ, რომ ესენი არ გაეკიდონ. გოგიკა, ატყობ უკვე რომ დორბლ მოვრეული დენა გადმოგდებული და სტევან გოგოებს. კარგი და ნიკუშ, გეხვეწები რა, мамаჩემი არ მეყოფოდა ძლუს შემოვირიგე ის კაცი რა. და ორ აპირობით შერიგდით. როდის მოყავს ცოლი? აი ეს გოგო ზედიზედ სამჯერო გაიღიმებს და იბერია რო გაფრწყინდება აი მაშინ. შენ გადაუდა მართლა გეკითხები, რა პირობი შეიგდით? ერთ წელიწადში ცოლი მომყავს. ვაი, ესე იგი ერთ წელიწადში кейფო. და ერთ წელიწადში შენთან გადმოდივარ ისე ორი დღით. ისეთი ანბავი მაგ გაგიშდებით. აკრაგინა დედა.
Rambaus, s-ma daițca e. Ame David zicea, și ratos am dilidan. Și n argeș mi-sta, mă vici răsnișas. Kmars dilida ludis suni ro amodis. Piridan da, am drus și n qualaperso guli gereva. Argesodeba is gogo. Vai. Nicuș, ninis uca șanze guli ereva. Ia de tot, tot soli moiqane tornikeo. Moiqane tornike. Moiqane, male bavshi qelo. Eqoleba da ugun dedas ar daumalo. Ninka savit ar moikce. Ai, ra, de-a șulim ca o să gimalau. Minia Ursulat, magas mimalav. Ra? Minia Ursulat? Cargira Nicușara, lia sumala umalau. Ho, cargida, merogor mimalau, a? Se muze om, șa lia de ida. Ochah Nicuș, gustot nu e baușe, birogor ce te bian. Nu ce ra, teorică. De-a ra, Ursulat, sa inar muitan. Haricodi. Vai, mi-e ce mi-e horit, mă uis, mi-e tavis dacă să gore la pare că mă dă talbru mehuau, ragața susta, atvaru guli mereu, testi video. Așa ghinuțe, așa ghinuțe, liu, așa, a? Ei, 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 dar ce nebuni chiar? Răvă mi-era pe risc să îmi schimbi ele. Vai, mă dedico. Și nini roge prânce, bude e cu situșem de și a tu da. Albat am azi cei gime tru da cîțir de bun. Cîțir. Am azi mă îngod că am fost la samba și n-am duli gol. Mă rar tu armit chiar. Zavol da un așa ora că e cu situ verda velo de bun. Ițira, ჯერ ალბათ პატარა, ბოლომდე არ არის დარწმუნებული. Მეც არაფერი შევიმჩნიე, იცი? იცი რა არის? Მე როცა მოუნდება თვითონ გეტყვის. Ხო, იცი რა, მეც მაგალითად 4 თვის რო ვიყავი, მაშინ ვთხარი მამაშენს. 4 თვე კიდე ხო, მარა 6 თვე, 6 თვე, 6 თვე. საერთოდ უნდა დაგემალათ ლიადეიდა. Აი ხა ამის დაბადება რა სათქმელი იყო, ა? Ნუ დუ რა სათონიკე. Ladno. Momis mine, khvalidan. Me upro khshirat vivli tkventan. Imiton rom ekhra nini chven arunda davtvirtot, arunda davghalot, arunda vanerviulot, simshvide, siqnari da kark khasiadze qopna. Moime bavshi skola khumroba ki ar ari de. Va kid 6 gamovida. 6 6. Dgomit kitsani ruso shemodi. Irak chirs. Me ise tqilat shemogiare. Tavici lia mastika momas femina da tetreuli damaqimina. Gamagijebt me tkve ra rakhat ros tetreulis daqimva da mastikis mosma khalk. Tavici. Ruso. Ho. Lia sheni megobaria. Nu ekhla megobari ar aris, magram didi khania vitsnob likushke. Ho, shegizlia kitkho. Ძალიან არ უყვარვა. ვემი ნინის მაგაც რა კითხვა უნდა? Ანუ არ უყვარვა. არა, არა ნინი, მომისმინე, უბრალოდ მე მინდოდა მეკითხა რომ შე რატო გაგიჟდა მეთქი ეგ შეკითხვა. აი რაღაცნაირად მეკცევა რუსო. არა თან ძალიან კარგი ქალია, ძალიან თბილია ესეთი ყურადღებიანი, მაგრამ ზუსტად ეგ მაწუხებს მე რუსო. აი იცი რას გავს ჩემი სიტუაცია? აი წარმოიდგინე ძალიან მაგარ ფილმს რო უყურებ დიდი სუბტიტრებით. Ანუ აი სტიქიასავით არის რა რუსო, სტიქიასავით, აი შენ გრძნობ მთელი არსებით რომ მოდის და თუ არ აუშენე ჯებირები, მე რა გვიანი ქნება? კი ყოფილა სტიქიასავით. თან აი სპეციალურად რუსო, შენ გონი არ ვიცი, სპეციალურად ისეთ გემრიელ საჭმელებს აკეთებს რომ ჩემნიკას ჩემი შემწორი კვერცხიც კი არ მოეწონოს. დალეყავას. დავლევ. ვაი. მოიცა ნინი. Იყავი, შენ იყავი, მე მომამზადებ ყავას ახლა. აი, ახლა ავა დუღე ჩაიდანი რუსო. ახლა. ხო. ნინი, იცი რა მგონია? მე მგონი შენ ცოტა აჭარბებ რაღაცას რა. არასოდეს შენზე ცუდი არ უთქვია ლიკლიკოს. და საერთოდ რა, თუ ესე მძიმედარი საქმე, ადგეთე ჯუნგლების კანონით ვიმოქმედოთ. ანუ ანუ შეჭამე? Sanam şekçame nini. Ara. Tam
ახლა პირდაპირი გაგებით კი არა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, ლია ყვამას პირდაპირი გაგებით აკეთებს, მაგრამ ნინი შენ უნდა დასრო და გასრო. რა დავასრო, რუსო? ნინი, დედამთილს ერთხელ მკაცრად უნდა დაელაპარაკო, რომ მიხვდეს მერე ვისთან აქვს საქმე. აა, და შენ ეგრე ქენი? არა, გოგო, რას ლაპარაკო. არა, გოჩიკოს ისეთი დედა ყავს, რომ გაღიმებულს თუ ვერ მხედავს, ეგრევე წნევა უწევს ნორას. აბა რა იცი? რას ქვია, რა ვიცი, ნინი, საცოც არ გვეთილ დიასახლისებში იყო. Ruso. Ruso. Rusiko. Gochi akha kha. Oh. Wa ara mas tu qopna khuiat. Davlaslaseb Hamletis mamis achdilivit. Tqavi damzrebi Rusola tqavs vizrop ro ramenairat gasiamon. Martla. Ruso itsila magari surprizi gagikete. Martla. Ai. ჩამეთქი. რაფაელო? ხო გიხარდა? არა. კარგი. მაშინ ეს. გეგმა ბემ არ გაამართლა, რაფაელო რო გახარებოდა, ამას უკან დავაბრუნებდი. მაი მე გოჩიკო ფიშსპა. საყვარელი კი არა, მოსაკლავი ვარ მაგ. ფურცლის ნაგლეში 200 ლარი რა მიმაცემინ. ვიბია ჩემი ცხონებული, ალბათ ტრიალებს ეხლა საფლავში. ერთ წურბელას სამჯერიდებდა კაც. გოჩიკო, აი ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი შენ თუ მე აი ასეთ სურპრიზს გამიკეთებთ. ახლა ეს ეხა რუსოს შეფთვის არაფერი მენანევა. მაგრამ რას ვერ ვიგებ იცი? რა? რაში იღდი ფულს? მოვა ის თევზი? გააკეთებ და წარ, აი რა არის? რას ლაპარაკობ, გოჩიკო? შენ ვერც კი წარმოგიდგენია ეს რა საოცარი პროცედურაა, როდესაც ეს თევზები ამ ფეხებზე რაღაცნაირად გელამუნებია. მაგრამ მითხარი ხა? რაღაცა უკვე სხვანაირი თვალეთ უყურებ, ეხა ამ ლიფსიდებს, ხო ეს შე რაღაც ვეჭვიან. აა, ვეჭვიანო ბრა, მეშინია რამე არ დაგიშავ. კაი რა გოჩიკო, აი პატარა ფუტრა რაღაცნაირმა თევზუშკებმა მე რა უნდა დამიშავო? ნუ იტყვი, ნუ იტყვი. ისე როგორ ერჩიან საფულეს? მე პირადად 200 ლარი ისე ამწაფნეს ვერც კი მოვედი აზრზე. ესე იგი ჯუნგლების კანონი, ნინი, სანამ დამასწრებს უნდა დავასწრო. მე მაგრამ არ შემიძლია რა. არა, ნინი, ყველაფერი გამოგივა, ნინი, გამოგივა ყველაფერი. სადაც ყველიანი მაკარონი გამოგივი და ესეც გამოგივა, ნინი. ვაიმე, ნინი, წევ ხარ? დიახ და ვერ ავდგები. მე მეუკაცრავად რა. ძალიან დამიმართა. იცეკი, დედიკო, იცეკი. რამე ხომ არ მოგიტანო საყვარელო? არა, არაფერი. კაი. ანდა ჩაის დავლე. ეხლავე მოგიტან, დედიკო, ეხლავე. გამოვიდა. რუსო, შენ ყოფილხარ ჯადოქარი. შენ ადგილას ამ სიბრძნეს დავაპატენტებდი. ნინი, ვენიშელი ხო არ მოგიხარშო მაკარონით? ანა კიდე ბოზბაში, ანა კიდე ჩანახი, ანა კიდე ხაში ნივრით, ანა კიდე იცი არტალარძით. ვაიმე, ვერს ხო არ ლაპარაკო? არა. არა საჭმელზე თუ არა ბევრ ლაპარაკზე? მოდი აბა ორივე იყოს. აი.
რო ვუთხრა პულტი მომაწოდეთქო? რას იზავს ნეტა? ნუ სამი ვარიანტია. ან მომაწვდის, ან გაიქცევა, ან თავში ჩამცხებს. გარისკვა დღირს. პულტი მომაწოდეთ რა. ვაიმე, ჩემი სიხვილი ისე ჩაგიებე, რომ არ მოგაწოდე. აი. ცოტა შემრცხვა. Feeling დედოფალი. აი მეც მოვედი. ბაცუნა, სათხა რამდენი ხანი? რა მოხდა? ხო კარგად ხარ, ხო შედო. აა. ო, არა, მეთქი არ მოვენატრეთ ხო და. შე რო გიყვარს ის დამცხარი, ის წვენი და ის შოკოლადი მოვიტანე. ის ის და ის. ხო? ნიკა, დედიკო, რამეს ხომ არ შეჭამ? ნიმ არაჩვეულებრივი მაკარონი მოგიხარშა. ოღონდ მარილის მოყრა დავიწყებია. არ დავიწყებია. ნიკას არ უყვარს მარილიანი. აკამდე უყვარდა და. დღეიდან უმარილო მიყვარს. მართლა? ხო. შვილზეც გაჭრა. ესე იგი ეს თუ გენეტიკურია, უნდა დავიმახსოვრა ბავშვთანაც გამომადგება. მე საქმეები? არა უშავს. ორსულადად ცოტა ჭირვეულობს. ძალიან. არა. სიციკაიორსულია. რომ ჯობია წავიდე ხო აქეთან. იცი რა, მოდი ახლა მე გავიპარები, რომ არ წამოხტეს. Чтоб не сглазить. А поцавети их вот. Вообще гинецули. Тита. ხარი ხა რა ხდება, როგორ არის საქმეები? ფანტასტიკურად რუსო რა. ეს რა მასწავლე, მთელი საღამო ლიახო თავს მევლებოდა. მართლა გეუბნებით ბოლოს შემრცხვა კიდევაც. ძალიან მაგარი ხარ რა. აი ნინი. მე კი არა, შენ ხარ ძალიან მაგარი. აი ვერაფრით ვერ ხვდები, როგორ დაითანხმე გოჩიკო 200 ლარიანი ფიშტვის აბონიმენტის ყიდვაზე და მე ბოლოს ქორწინების 10 წლის თავზე ძლივ დავითანხმე ეგეც საჩუქარზე. გადაიღე. კაი რუსო, რა ძალიანაც არ უჭიდავია. ეთქობა ძალიან უნდოდა შენთან შერიგება. ან ჩემი თემზებთან შეგუება. მე იცი რა არის ეს მის. შენ საიდან იცოდი რომ გოჩა მე მომართავდა დახმარების ათხოვნელად? აი მე, ჩემო საყვარელო ნინი. შენ ჯერ ძალიან ახალგაზრდა ხარ. კაცები არიან ძალიან პრიმიტიულები. მერვე კლასში შუშანიკის წამება არ გახსოვს? კი. იწრო არსო, იწრო. მაგას ქალებზე არ ამბობდნენ? რა ვიცი, ამ კაცებზე უფრო კარგად გამოდის და ხო?